ჩემი აზრით, ბევრი ჩვენგანი და ვიტყვი ასე, საზოგადოების დიდი ნაწილი, არა პატარა ნაწილი, არა მცირე ნაწილი, არამედ დიდი ნაწილი ვერ იაზრებს, ვერ ისიგრძეგანებს რეალურად რა საშინელ მდგომარეობაში აღმოჩნდა საქართველოს ბიზნა ივანიშვილის მმართველობის პერიოდში, 14 წელია პრაქტიკულად მართავს ამ ქვეყანას და განსაკუთრებით ბოლო 2-3 წლის განმავლობაში და განსაკუთრებით სწორედ დღევანდელ დღეს ჩვენს კონტექსტში გარშემო მიმდინარე პროცესების გათვალისწინების და პროცესების გაანალიზების თვალსაზრისით. ჩვენ ვერ ვიაზრებთ რა საზოგადოების დიდი ნაწილი, ჯერაც ვიმედოვნებთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატები კონკრეტულად და შეერთებული შტატების გარდა ზოგადად დასავლეთი ჩვენ მოგვაქცევს ყურადღებას, ჩვენსკენ გამოიხედავს და მიიღებს ისეთ და იმგვარ გადაწყვეტილებებს საქართველოსთან დაკავშირებით, რაც ჩვენ შეგვეხიდება ბიზნა ივანიშვილის რეჟიმის ჩამოშლაში, დამხობაში, თუ გნებავთ ასე ვიტყვი, დამარცხებაში, ზედმეტად კულტურული რომ ვიყო. და დრო მიდის და ასე მაგალითად სანქციები ოკეან გაღმიდან აგვიანებს და აგვიანებს. რა მნიშვნელობა აქვს ფრონტერას მეშვეობით დაალაგა ბიზნა ივანიშვილმა შეერთებული შტატების ზედა პალატასთან, თუ ზოგადად ხელისუფლებასთან, თუ რომელიმე სხვა ლობისტების ან ლობისტური კომპანიების. ფაქტია, რომ მეგობარი აქტი დღეის მდგომარეობით თებერვლის შუა რიცხვებია ახლა მიღებული არ არის. კი იმართება გარკვეული მოსმენები, სადაც განიხილავენ მათ შორის მეგობარი აქტს, მაგრამ მოსმენებს, მათ შორის ჰელსინკის კომისიაში, პროცესი არ სცდება. ბრიტანელების მსჯელობენ განა არა სანქციების დადებაზე ბიზნა ივანიშვილისათვის, მაგრამ მსჯელობის იქით საქმე არ მიდის. ევროკავშირშიც არის სერიოზული დებატები თუ მსჯელობანი ამ საკითხზე, მაგრამ მსჯელობას ეს ყველაფერი არ სცდება, ანუ ხორცშესხმა არ ხდება. და ბიზნა ივანიშვილი ამასობაში ძლიერდება, მეთქი თუ ვიტყვი, სულაც არ გადავაჭარბებ. მას აქვს რასაკვირველია ბევრი პრობლემა, მათ შორის პირველ ყოვლისა ლეგიტიმაციის პრობლემა, მაგრამ ადრე იქნება თუ გვიან, თუ ასე გაგრძელდა, ბიზნა ივანიშვილი ვინც ის და იქნება ლეგიტიმურ ხელისუფლებადაც კი აღიაროს როგორც ქვეყნის შიგნით საზოგადოების ერთმა იმ ნაწილმა, რომელიც მოცემულ ეტაპზე მას ეწინააღმდეგება და მეორე რასაკვირველია შეიძლება აღიაროს ერთგვარად შეიძლება აღიაროს დასავლეთმაც კი მეთქი, ამას თუ ვიტყვი, არც ეს იქნება მაინც და მაინც გადაჭარბებული, დასავლეთი გვიყურებს ჩვენ, რამდენადაც ჩვენ ვიქნებით ბრგედ უდრეკად, რამდენადაც ჩვენ არ ვაღიარებთ, არ ვცნობთ ქართული რუსების რუსულ რეჟიმს, სწორედ ისე მოიქცევა ევროკავშირი ან ზოგადად დასავლური სივრცე. ძალიან მნიშვნელოვანია რა ხდება გარშემო. გარშემოში იგულისხმება კავკასიის რეგიონი. სომხეთი თავდაპირველად და ახლა უკვე აზერბაიჯანიც ამერიკის შეერთებული შტატების სტრატეგიული პარტნიორი გახდა. ჩვენ ამ ამბავს უნდა მივესალმოთ. შურით კი არ უნდა გავხედოთ თეთრი ან ნებისმიერი ფერის შურით კი არ უნდა გავხედოთ ჩვენს ორ მეზობელს, არამედ უნდა ვთქვათ, რომ აგე ამ ორმა სახელმწიფომ, რომელიც ერთმანეთზე გადაკიდებული იყო 30 და მეტი წლის განმავლობაში სამკვდროდ, ყველაფერს სძლია, ყველა კომპლექსი მოიცილა, განსაკუთრებით აზერბაიჯანის ომში გამარჯვების შემდეგ სომხეთმა მოიცილა ეს კომპლექსები, მოიჭრა სიმსივნე სომხეთმა სახელწოდებით მთიანი ყარაბაღი, გააფორმა არაერთი ხელშეკრულება სწორედ აზერბაიჯანთან, აიღო ორიენტაცია გრძელვადიან თუ არა, კი არა, საერთოდაც სამუდამო მშვიდობაზე და განვითარებაზე რასაკვირველია. ერთი ხანობა სომხეთი, ერევანი ჩვენ გვიყურებდა თბილისს, უყურებდა ამ პერიოდშიც კი უყურებდა როგორც ლოკომოტივს, რომელიც სომხეთს წარუძღვებოდა წინ ევროგზაზე. ახლა შესაძლოა საქართველოს ამ ლოკომოტივის ფუნქციას კი დაჰკარგოს ბიზნა ივანიშვილის ძალიან რუსული, პრორუსული კი არა, სწორედაც რომ რუსული პოლიტიკის შედეგად. აქედან გამომდინარე, ევროპამ კი არა, სომხეთმა შეიძლება ცოტა ხანი შეაჩეროს, ან გარკვეული ხანი შეაჩეროს საკუთარი ევროპული და ევროატლანტიკური წიაღსვლები, ამბიციები და მხოლოდ განვითარებაზე
მხოლოდ განვითარებაზე დემოკრატიასთან ერთად რასაკვირველია კონცენტრირდეს. სომხეთი და აზერბაიჯანი აკიგით ხარეს სტრატეგიული პარტნიორები გახდნენ მეთქი და იცით თქვენ რომ ორივე ქვეყანაში შეერთებული შტატები კონკრეტულად და ზოგადად დასავლეთი განახორციელებენ უზარმაზარი თანხის ინვესტიციებს. ანუ ჩადებენ ფულს. აქ არ იგულისხმება და არ ვლაპარაკობ მხოლოდ ტრიპზე, როგორც უზარმაზარი მნიშვნელობის სატრანსპორტო დერეფანზე, დამაკავშირებელზე, აღმოსავლეთისა დასავლეთთან. მე ვსაუბრობ უშუალოდ სომხეთში და უშუალოდ აზერბაიჯანში განსახორციელებელ ინვესტიციებზე, მაგალითად. სომხეთში გაკეთდება უზარმაზარი ქარხანა NVIDIA-სი, რომელშიც მინიმუმ 500 და შესაძლოა 500 მილიონი და შესაძლოა მილიარდ ნახევარი დოლარიც კი იყოს ინვესტირებული. ეს მილიარდ ნახევარი დოლარი რაღაც სწორედ NVIDIA განახორციელებს ამ ინვესტიციას, ცხადი ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლებასთან შეთანხმებით, მოიტანს ბევრ მილიარდ ნახევარს, ბევრ ნახევარ მილიარდს თუ გნებავთ ასე ვიტყვი. სომხეთისათვის ეს მილიარდ ნახევარი თუ ნახევარი მილიარდი არის ყინულმჭრელი რეალურად სომხეთისათვის, რომ მთელ მსოფლიოს და მთელი მსოფლიოს წამყვან მსხვილ და უმსხვილეს კომპანიებს უთხრან, რომ სომხეთი მზად არის იმისთვის, რომ არა მარტო მიიღოს, არამედ დაიცვას კიდეც ინვესტიციები განხორციელებული დასავლური სივრცისაგან. მე არ მიყვარს ხოლმე ეთნიკურ შემადგენელზე ყურადღების გამახვილება, მაგრამ ამასობაში ჩვენ რას ვაკეთებთ? ჩვენ არა. საქართველოს ბანდა ხელისუფლება რას აკეთებს? ის იწვევს საეჭვო ქვეყნებიდან დემოკრატიის კუთხით, საეჭვო ქვეყნებიდან საეჭვო ინვესტორებს და საეჭვო რომც არ იყოს რომელიმე ინვესტორი, მაგალითად MR ჯგუფს ვერ მიედავები, რომ ის რეპუტაცია დაკარგული ინვესტორია მსოფლიოს მასშტაბით, მაინც საეჭვო გარიგებებს ჭდებს არა MR ჯგუფთან, არამედ Eagle Hills-თან, რომლის რეპუტაციას MR-თან შედარებით რასაკვირველია სანაცარტუტოა, ანუ გასწორებულია, ანუ ძალიან დაბალია, ვიმეორებ. Eagle Hills-ისა MR ჯგუფთან, MR-ის ჯგუფთან შედარებით თუ მიმართებით. ეჭვი იმის თაობაზე, რომ ბიზინა ივანიშვილი და ეს ხელისუფლებად წოდებული ბანდა ფულს ათეთრებს და რაღაც კამპანიაში არის ჩართული, ფულის გათეთრების კამპანიაში, საკმაოდ საფუძვლიანია. ჩვენ ამაზე ვართ დამოკიდებული, დაფუძნებული და არა ამერიკულ ან ზოგადად დასავლურ ინვესტიციებზე, რომლებიც სომხეთშიც და აზერბაიჯანში სუხვად იქნება. სომხეთი ვერ წაიწევს ევროატლანტიკური მიმართულებით წინ ყოველ შემთხვევაში მოცემულ ეტაპზე, მაგრამ სომხეთი საკუთარ განვითარებაზე იქნება ნამდვილად ორიენტირებული, მათ შორის დემოკრატიის კუთხით განვითარებაზეც. მთავარია ის უახლოესი წინ რომელის ის სირთულეები გადალახოს, განსაკუთრებით ივნისის დასაწყისში მიმდინარე წლისა და მერე უკვე სექტემბერ-ოქტომბერში, როდესაც ალბათ მაინც შეხვდება გარკვეული წინააღმდეგობა სომეხი რუსებისაგან პრემიერ ფაშინიანს და მის ხელისუფლებას. და თუ წლევანდელი წელი როგორღაც გადააგორა და გაიმარჯვა პრემიერმა ფაშინიანმა, ჩათვალეთ რომ სომხეთი 5-6-7 წელიწადში, 8 წელიწადში იქნება ისეთი წარმატებული ქვეყანა, როგორი წარმატებული ქვეყანაც სომხეთი თავად არ ყოფილა არასოდეს და არც კავკასიის რეგიონში არ ყოფილა არც ერთი სახელმწიფო, მათ შორის მაშინაც კი, როცა ყველაზე უფრო მოწყვეტილი იყო, ყველაზე მეტად მოწყვეტილი იყო კავკასიის რომელიმე სახელმწიფო რუსეთისაგან და ასეთი პერიოდი ვის და სწორედაც რომ ჩვენ გვახსოვს, ჩვენ ვცდილობდით და ვახერხებდით კიდეც დისტანცირებას რუსეთისაგან. რუსეთს არ ექნება მოცემულ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში არ აქვს და ვეჭვობ რომ არც მომავალში ექნება სომხეთზე რევანშის აღების შესაძლებლობა, ესეც უნდა ვთქვათ. და აზერბაიჯანზე ხომ მით უმეტეს, იმიტომ რომ აზერბაიჯანი ერთის მხრივ თვითკმარი სახელმწიფოა, მაგრამ მეორე მხრივ მის ზურგს უკან არის არა მხოლოდ შეერთებული შტატები, არც უკვე სტრატეგიული პარტნიორი ამ არადემოკრატიული, მაგრამ ადეკვატური ქვეყნისა, არამედ თურქეთიც, რომელიც დამოუკიდებლად იმისა, როგორ განვითარდება ამ ჩვენს მეზობელ სახელმწიფოში პროცესები, ვის და აზერბაიჯანს არც არასოდეს მიატოვებს. დემოკრატიის კუთხით ხუთივე ცენტრალური აზიის ხუთივე სახელმწიფოს მდგომარეობა რასაკვირველია დასაწუნია, მაგრამ სულ აღნიშნავ ხოლმე, რომ ადეკვატურია პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე და მეხუთე სახელმწიფოც, ისინი თამაშობენ ძალიან სერიოზულ თამაშს
და მაქსიმალურად ცდილობენ რომ აღკვეთონ დასუსტებული რუსეთის ეკონომიკური, პოლიტიკური, სამხედრო და ზოგადად ჰიბრიდული ელემენტების გამოყენებით ნებისმიერი სახის ინტერვენცია მათ ქვეყნებში შეასუსტონ რუსეთის გავლენები, რაც საკმაოდ ძნელია, უნდა ვაღიაროთ, მაგრამ ახლა არის ისტორიული მომენტი, რაღაცა რუსეთი გაჭედილია უკრაინაში, რომ მეტი დამოუკიდებლობა, მეტი სუვერენიტეტი მიიღოს და განიმტკიცოს ნებისმიერმა იმ სახელმწიფომ, რომელიც კარგად ხვდებოდა და ხვდება რუსეთისაგან თავდაღწევის აუცილებლობას. ყველა ხვდება მეთქი ბელარუსის გარდა, თუმცა ბელარუსის ლიდერიც გარკვეულ შემთხვევებში მაინც ადეკვატურია. ყოველ შემთხვევაში არ უჭერს მარწუხებს ბოლო პერიოდია და პირიქით ცდილობს რომ დაჰყვეს ვაშინგტონის და არა მხოლოდ ვაშინგტონის მოთხოვნებს და პრინციპებს, მოთხოვნებს უფრო. ყველაზე არაადეკვატური ამ სინამდვილეში არის ბიზინა ივანიშვილის ხელისუფლება. ქართული ოცნების და მისი ამომრჩევლების დიდი ნაწილი გარკვეული პერიოდის შემდეგ, როდესაც ვითარება გაიჭედება ჩვენს ქვეყანაში, მათ შორის ეკონომიკური მდგომარეობაც იქნება სასტიკზე მძიმე ან მძიმეზე სასტიკი, კარგად მიხვდებიან, რომ ოპონენტები ბიზინა ივანიშვილისა, რომლებიც ჭრეტდნენ ამ მძიმე მდგომარეობას, მათ შორის ფინანსური ეკონომიკური თვალსაზრისით, მართლები იყვნენ წლების წინ, როდესაც ბიზინა ივანიშვილს, როგორც დიქტატორს, როგორც ავტორიტარს, როგორც არასწორ მმართველს, როგორც საქართველოს დამღალატებელ მმართველს აკრიტიკებდნენ, მაგრამ ვაგლახ და სამწუხაროდ, რომ წლების შემდეგ, როდესაც სომხეთი ძალიან და აზერბაიჯანი ასევე ძალიან განვითარებული იქნება, როდესაც მოლდოვა და უკრაინა რაღაც ფორმით უკვე შესულები იქნებიან ევროკავშირში, როდესაც ცენტრალური აზიის სახელმწიფოები მიიღებენ გადაწყვეტილებას არა საქართველოს მიმართულებით, საქართველოს განშტოების მიმართულებით, არამედ სწორედ ზანგეზურის ანუ ტრიპის მიმართულებით თვირთების გადატანის თაობაზე, მერე მიხვდებიან ქართული ოცნების ამომრჩევლები, რომ ის რასაც სჩადიოდა ბიზინა ივანიშვილი და მისი ეს პაჟებისა თუ ბანდიტების გუნდი, ეს იყო რეალურად კატასტროფა, მაგრამ მერე უკვე გეტყვით ასე გვიანი იქნება თითზე კბენანი, ასე რომ ამბობენ ხოლმე და ვაივიში მით უმეტეს ძნელი და რთული იქნება კი არა გვიანი იქნება. მაგრამ მე მხოლოდ ქართული ოცნების ამომრჩევლებზე არ ვსაუბრობ ახლა. მე მინდა ავხსნა, რომ ამომრჩეველი ოპოზიციისა, კრიტიკულად განწყობილი პოლიტიკური პარტიებისა, ამ ხელისუფლების მიმართ კრიტიკულად განწყობილი პოლიტიკური პარტიებისა, ისინიც თითქოს მინავდნენ ამ ბოლო პერიოდში და თითქოს უწყობენ ხელს სიტუაციის ნორმალიზებას, რაღაცა ვერვერებით ამ ეტაპამდე ბიზინა ივანიშვილს, მოდი როგორღაც კი არ დავალაგდეთ მაინც და მაინც, არამედ ამ ვითარებაში, ამ ძნელი ვითარების ჟამს ავწიოთ. თეთრი ბაირაღები მეთქი ასე ვიტყვი, თეთრი დროშები მეთქი ასე ვიტყვი, მაგრამ შესაძლოა არც ეს არის სწორი. ჩვენ როგორღაც შევეგუოთ ამ რეჟიმს და იქნება და გადავრჩეთ, რაც რასაკვირველია, ძალიან სწორი, ძალიან მართებული, ძალიან ადეკვატური მოქმედებაა ამ რეპრესიებისა და ამ სრული კატასტროფების პირობებში, მაგრამ კარგად უნდა ესმოდეს ყველას ქართული ოცნების ამომრჩეველსაც და ოპოზიციის კრიტიკულად განწყობილ ამომრჩეველსაც ამ ხელისუფლება ბანდის მიმართ კრიტიკულად განწყობილებს ყველას უნდა გვესმოდეს პირველ პირში ვიტყვი თქვენის ნებართვით, რომ ახლა მოცემულ ეტაპზე თეთრი ბაირაღების, თეთრი დროშების აფრიალება არ არის ჩვენი სამომავლო გადარჩენის საფუძველი. არ მახსოვს რომელმა იუზერმა მეორე ტელეფონი რო ხელთ გქონდეს იქნება და გამეხსენებინა კიდეც, მაგრამ არ მაქვს ხელთ, იქით იდენება. ერთ-ერთმა იუზერმა დაწერა პაულო იაშვილზე. 1927 წელს პაულო იკლავს თავს და ეს უზარმაზარი ტრაგედია. არ ვიცი იცით თუ არა და არ დავასახელებ თქვენის ნებართვით. მისი მეგობრები, მადლობა გადავუხადოთ ინგას, მისი მეგობრები პრაქტიკულად ან ზოგი მეგობარი პრაქტიკულად პანაშვიდსაც კი არ ესწრება, უახლოესი მეგობრები, ისინი აჩვენებენ იმხანად თბილისში მყოფ ბერიას, რომ ბერიას ენახვებიან, ბერიას აჩვენებენ, რომ საბჭოთა ხელისუფლებისკენ არიან, რომ სულაც არ არიან თვითმკვლელი პაულოს პანაშვიდზე წასულები, თეთის წვერებზე არ ვიტყვი, არ დავასახელებ, თითის წვერებზე აიწიაო ერთი ძალიან ცნობილი კაცი და ბერიას ხელსაც უქნევდაო, წერენ იმ ჟამინდელი
იმჟამინდელი ის პირები, რომლებსაც უნდა ენდოს საზოგადოება დღესაც. ვერც ეს პირები, ვინც ბერიას თითის წვერებზე დაუდგნენ და ვერც პაულო იაშვილი ვერ გადარჩა პაულო მაკიგით ხარით თავი მოიკლა, ხოლო მანამდე 1921 წელს მან თეთრი ბაირაღი, თეთრი დროშა აფრიალა, შევრიგდეთ, არ დავუპირისპირდეთ ერთმანეთს. არ იყოს ჩვენ შორის ხირჩატეხილობა, ბოლშევიკები და მენშევიკები, თლაც ზუსტი ტერმინი არ არის, მაგრამ მაინც ხო ერთად არიან მაინც. 37 წელს პაულოს თვითმკვლელობა და მე გეტყვით, ვინც დაწერა ეს ბარემ და რაც დაწერა იმასაც ზუსტ ციტირებასაც მოვახდენ. 37 წელს აღმომხდარი ტრაგედია, რაც გადაიტანა ქართულმა ხალხმა, რაც შეემთხვა პაულო იაშვილს, რეალურად შედეგია იმისა, რა პოზიციაც ჰქონდა ამ პოეტკაცს, ის არ არის ძალიან დიდი პოეტი, მაგრამ ამ პოეტკაცს რამდენიმე წლის წინ, ანუ მანამდე 16 წლით ადრე. რევას ჩანტლაძეს დაუწერია ეს, ზაზა ბიბილაშვილი იხსენებს. ტრაგედია პაულო იაშვილის მიერ 37 წელს მწერალთა სახლში ნასროლი თოფი კი არა, არამედ 21 წელს თბილისში შემოსული მე-11 არმიის წინ, აი აზუსტებს ბატონი რევაზი, თეთრი დროშებით გასვლა, თეთრი დროშებით მიმავალი თუ მომავალი პაულოა. დიახ, თეთრი დროშებით დაუდგა პაულო იაშვილი მე-11 არმიას, შევრიგდეთ, არ ვიჩხუბოთ, არ მოხდეს ოკუპაცია, გადით, ეს არ უთქვამს საბოლოო ჯამში, მაგრამ რაღაცა მშვიდობის მყოფელი იყო უფრო, მშვიდობაზე ორიენტირებული იყო უფრო. ტრაგედია არის ის, რომ პაულომ მაშინ 21 წელს დაუშვა შეცდომა ააფრიალა რა თეთრი დროშა. 37 წელი არის ამის შედეგი. გაივლის კიდევ 5 წელიწადი, 16 წელიწადი არ დასჭირდება რუსეთს პირველ ყოვლისა. და ბიზინა ივანიშვილს, რაც საკვირველია როგორც მთავარ აგენტს და ერთადერთ და მთავარ აგენტს რუსეთისა ამ ქვეყანაში დასჭირდება 3-4 წელიწადი არც კი აჩქარებულია ახლა ყველაფერი. და ბიზინა ივანიშვილი ყველას თუ არა, ახლა თქვამია, მაგრამ ბევრს სწორედაც რომ თვითმკვლელობამდე მიგვიყვანს, ან დაგვაკარგინებს სამშობლოს, ან გაგვაქცევს, ან გაგვაგდებს, ან დაგვიჭერს, ან მოგვისყიდის და მერე უკვე ბალიშზე თავდადებულები უმძიმეს ფსიქოლოგიურ მდგომარეობაში აღმოვჩნდებით, პირველ პირში ვამბობ. იმიტომ რომ ახლა ვერ გამოვნახეთ დრო და შესაძლებლობა პირველ ყოვლისა და არ გვეყო ნერვი და არ გვეყო პრინციპები და არ გვეყო ღირებულებები, მეთქი ასე ვიტყვი, რომ მას შევპირისპირებოდით უაღრესად მძაფრად, უდრეკად და უდრეკობის მისია დავაკისრეთ იმ რამდენიმე ათეულან ასზე მეტ პატიმარს, რომლებიც ახლა საპატიმროში არიან და რომლებსაც ბიზინა ივანიშვილი არც გაანთავისუფლებს, ვიდრე არ ჩამოემხობა. მეთქი თუ ვიტყვი ამას, არც ეს იქნება გადაჭარბებული. ამასობაში კვლავ ვიმეორებ საერთაშორისო ან რეგიონული კონტექსტიც, რომ მივიღოთ ხედველობაში. სომხეთი და აზერბაიჯანი მნიშვნელოვნად გაგვასწრებენ ჩვენ წინ, მათ შორის განვითარების კუთხით პირველ ყოვლისა და დაწევა იქნება ძალიან რთული კი. ძალიან ნიჭიერები ვართ, ძალიან მაგრები ვართ. ბევრი რამე შეგვიძლია გავაკეთოთ ერთ დღეში, რასაც სხვები ანდომებენ 7 დღეს, 10 დღეს თუ 1 წელიწადს, მაგრამ მაინც ამ ისტორიულ შესაძლებლობას ჩვენ თუ არ გამოვიყენებთ, ანუ ბიზინა ივანიშვილი თუ არ იქნება მოცილებული პირდაპირ მნიშვნელობით ხვალ მეთქი ასე თუ ვიტყვი, გადაჭარბებული სულაც არ იქნება და ზეგიდან თუ არ დავიწყებთ ქვეყნის მშენებლობას, შეიძლება უბრალოდ ჩამოვრჩეთ იმ დროს ფანჯარა როგორც ასეთი დაიხურება მარტო ევროგზაზე ან ევროსტრუქტურებში გაწევრიანების ფანჯარას ან ნაკლებად გულისხმობ, მე გულისხმობ საქართველოს ადეკვატურ სახელმწიფოდ გარდაქმნის ფანჯარა დაიხურება. საქართველოს დასავლურ ქვეყანად გარდაქმნის ფანჯარა დაიხურება. ამასობაში გაგვასწრებენ ცენტრალური აზიის სახელმწიფოებიც, ისინი დემოკრატიის შუქურები არასოდეს გახდებიან, მაგრამ ისინი ადეკვატურები უკვე ახლა არიან და მომავალშიც იქნებიან. მოლდოვა ზედა უკრაინაზე მოგახსენეთ. მოლდოვა შეიძლება მართლა გაუერთიანდეს მის ისტორიულ მიწა-წყალ რუმინეთს და ავტომატურად გახდეს, გეტყვით ასე, ჩრდილოატლანტიკური ალიანსისა და ევროკავშირის ნაწილი ყოველგვარი დამატებითი პროცედურების
გარეშე. ამასობაში ირანიც კი, რომელიც ადრე იქნება თუ გვიან განთავისუფლდება დიქტატორული რეჟიმისაგან, იქნება განთავისუფლებული, რაც საკვირველია ჩვენი ფიქრი იმის თაობაზე, რომ თუ გარშემო ჩვენი ფიქრი იმის თაობაზე, რომ თუ გარშემო განთავისუფლდება ყველა ვიღა დატოვებს საქართველოს ნაცრისფერ ზონადან მით უფრო რუსულ სივრცეში, რუსულ სუნიანი იღლიის ქვეშ ადეკვატური ფიქრია. მაგრამ ეს ყველაფერი შეიძლება ასე სულაც არ მოხდეს და რუსეთს დაუტოვონ გავლენის სფეროები, ჩამოეშვას ახალი რკინის ფარდა და იქ დარჩეს ბელარუსი, დარჩეს საქართველო, ეს ოდენ ძვირფასი რუსეთისათვის და არა მხოლოდ იმიტომ, რომ აქ ელარჯს კარგად წელავენ და კარგ ღვინოს ასხავენ, იზისკანნაია გრუჟინსკაია ვინო და არც იმიტომ, რომ აქ ესენინი ჩამოდიოდა, რაც ჩადიოდა ღმერთმა უწყის, ოღონდ ამაზე სხვა დროს, გარდა იმისა, რომ უყვარდა ჩვენი ქვეყანა, მაგრამ ამაზე სხვა დროს და სხვა ვითარებაში. და არც იმიტომ უყვარს მხოლოდ რუსეთს, რუსეთს მხოლოდ იმიტომ არ უყვარს, რომ გრიბოედოვი პედოფილი აქ იყო ჩვენი სიძე და დასაფლავებულია მთაწმინდის პანთეონში, პირველივე საფლავი მისია. არა, სხვა მიზეზებს, სხვა სენსიტივების და სხვა მიზეზებიც არსებობს რუსეთის მიერ საქართველოს ბჭყალებში სიყვარულისა. და ამ ისტორიულ მომენტუმს ჩვენ ვანიავებთ დროს. ამის თქმა მინდა მკვეთრად და მეხუთე ხარისხოვან საკითხებზე ცხოვართ გადართულები კვერცხი უნდა იყოს 5%-ით იაფი თუ 7%-ით კიდევ უფრო იაფი, საწვავი, კარაქი, პური, მონოპოლიები უნდა არსებობდეს თუ არა და ბიზინა ივანიშვილს ვაძლევთ ამ ქვეყნის შიგთავსის გამოცლის, გამოხვრის, გამოშიგვნის, სულისკვეთების მოსპოვის, იდენტობის წართმევის შესაძლებლობას. მე არ მოგიწოდებთ რადიკალიზმისკენ მაინც და მაინც. მე მოგიწოდებთ იმისკენ, საკუთარ თავსაც მოვუწოდებ, რომ ეს ყველაფერი გავის სიგრძეგანოდ. უკან მოგრჩება ის, რომ ჩვენ ორ ზღვას შუა მდებარე არაჩვეულებრივი ქვეყანა ვართ, არაჩვეულებრივი გეოგრაფიული მდებარეობა გვაქვს, არაჩვეულებრივი ხედები, ლანდშაფტები, ეკლესიები, მონასტრები, კულტურა, ისტორია თუ რა ვიცი, მეფეები ყავდა კიდევ, ცოტა ოღონდ, ესეც ტყუილია, რომ ბევრი ყავდა არაჩვეულებრივები. უკან მოგრჩება ეგრეთ წოდებული აპელირება ეგრეთ წოდებულ ისტორიაზე, ან ეგრეთ წოდებული გარეშე ისტორიაზე. უკან მოგრჩება თუ დღეს და ახლა არ გამოვჩორკნით, გამოვძერწავთ საკუთარ ქვეყანას. რა იყო ქვეყანა 100 წლის წინ, 300 წლის წინ, 700, 800, 900 წლის წინ, მეხუთე ხარისხოვანიც არ არის. 45 ხარისხოვანია გუშინ ამ თემაზე მომიწია სწორედ ლაპარაკი, რომ აისაფის ოპერაციაში საქართველოზე მაგარი ქვეყანა ძნელად თუ მოიძებნება მსოფლიოს გარშემო, მათ შორის დემოკრატიული ქვეყნებიც კი არ ანაკლებად არაა დემოკრატიული და დასავლური ქვეყნებიც კი არ ანაკლებად არიან, მაგრამ არავინ აქცევს ამას ყურადღებას, მათ შორის არც 29 დაღუპულზე ლაპარაკობს, აღარ ლაპარაკობს აღარავინ, იმიტომ რომ დღეს და ახლა როგორი ხარ, ეს არის მნიშვნელოვანი. გადავავლოთ თვალი ნიუსვიც. ყველამ თავის ეპშტეინის კუნძულს მიხედოსო, ეს უთქვამს ბანდიტ პაპუაშვილს. ანტიამერიკული განცხადებაა, დიახ, ანტიამერიკული განცხადებაა. ამგვარი ტიპები გვმართავენ ჩვენ. ჩვენ ახლა უნდა მაქსიმალურად ვიგულისხმობ, ჩვენში ვიგულისხმობ იმ ადამიანებს, ვინც წინააღმდეგობის მოძრაობაშია. მაქსიმალურად უნდა მივაწვდინოთ ხმა პირველ ყოვლისა ვაშინგტონს, რომ ქართული ოცნება საქართველოში ღალატობს საქართველოს იდეას. და ამერიკის იდეასაც, ამერიკის და საქართველოს თანხვედრ სახელმწიფო ინტერესებს ამ რეგიონში.